მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ შევხვდით ერთ სულოვნების სალონში და დღეს შევიკრიბებთ იმისათვის, რომ ვისაუბროთ ქალის როლზე თანამედროვე საზოგადოებაში. ამისათვის ჩვენთან სტუმრად მოვიწვიეთ ფოთისა და ხობის მიტროპოლიტი გრიგოლი, მე უფრო გვაკურთხეთ. იღუმენია მარიამი, მაცხოვრის ფერის ცვალების სახელობის დედათა მონასტრის წინამძღვარი. ქალბატონი რუსუდან მირცხულავა, ფსიქოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და ნინო ჩიხლაძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი იურისტი. ქალის როლზე თანამედროვე საზოგადოებაში არსებობს განსხვავებული შეხედულებები და მოდით მოვისმინოთ ჩვენი თანამოქალაქეებისაგან მათი აზრი. როგორია ქალის ადგილი და როლი თანამედროვე ქართულ საზოგადოებაში? რამდენად ინტეგრირებულია იგი გარემოსთან, რომელშიც ცხოვრობს და როგორ განისაზღვრება მისი უმთავრესი ფუნქცია? შეიცვალა თუ არა საზოგადოების დამოკიდებულება სუსტი სქესის წარმომადგენლებისადმი და რამდენად მისაღებია კარიერული თვალსაზრისით რეალიზებული ფინანსურად უზრუნველყოფილი ქალი? ამ საკითხებთან დაკავშირებით თბილისის ქუჩებში გამოკითხვა ჩავატარეთ. დედობას არასოდეს არ ჩაანაცვლებს არანაირი პრიორიტეტი. დედობა არის მთავარი ქალისთვის. მთავარი ფუნქცია ქალის არის შვილების გაჩენა და მათი აღზრდა წესიერ მოქალაქეებად. მაგრამ სამწუხაროდ, ჩემი აზრით, დაბრუნდა მატრიარქატი. ქალს მეტი როლი აქვს, ვიდრე კაცს. ესე იგი, ოჯახშიც ქალია, გარეთაც ქალია და კაცების უმრავლესობას ეს ძალიან ხელს აძლევს. ქალი ინახავდა ყოველთვის პატიოსნებას, სინდის ნამუს. ქალი ინახავდა ოჯახს, ქალი ინახავდა მეუღლეს და ქალი ინახავდა შვილებს. ფიქრობ, რომ ქალის როლი არის პირველ რიგში ყოველ დროს და ყველა საზოგადოებაში ჯერ ერთი დედა, ოჯახის დედაბოძი. მეორე ის, რაც დაემატა თანამედროვე საზოგადოებაში, ეს არის ქალი, რომელიც იბრძვის, რომ შეინახოს ოჯახი, რომ თავისი შვილები დააყენოს სწორ გზაზე. ქალის როლი ეხლა არის გაათმაგებული ან გაასმაგებული. დღევანდელ საზოგადოებაში ყოველთვის დიდი როლი ეკავა საქართველოში ქალს, მაგრამ ეხლა ძალიან ქალმა იტვირთა ყველაფერი. ქალს ყველგან აქვს გზა ხსნილი, ქალს ყველგან თავისი შესაძლებლობების გამოვლენა ყველგან შეუძლია, ყველა დონეზე, ოჯახში, გარეთ და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაზე მეტად მაინც ქალი ჩანს მორწმუნე ქალი ტაძარში, ის არის ქრისტიანი და ცხოვრობს ქრისტიანულად. ქალბატონ რუსუდან, აი მას შემდეგ რაც დაიწყო ქალთა ემანსიპაციისთვის ბრძოლა და ქალებმა აღიმაღლეს ხმა თავიანთი უფლებების დასაცავად, და აი რას ფიქრობთ, რა იყო ამისი მიზეზი, აი ფსიქოლოგიური მიზეზები რა იყო ამისი, რატომ გაუშდათ ქალებს ესეთი სურვილი, ასეთი მოთხოვნილება, რომ ისინი ყოფილიყვნენ მამაკაცების თანასწორნი, ან და რატომ არ გზნობდნენ თავს ისინი მამაკაცების თანასწორად? რა საზოგადოებაში ხდებოდა ძირითადად ეს და რა იყო ამ დროს მამაკაცების რეაქცია და ზოგადად საზოგადოების რეაქცია ქალების აი ამგვარ გამოსვლას? მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ქალთა უფლებებისთვის ბრძოლა დაიწყო დიდი ხნის წინ, ფაქტიურად 19 საუკუნის დასაწყისში. ეს იყო ძალიან სერიოზული მოძრაობა, რომელსაც ჰქონდა თავისი ძირები, თავისი სოციალური, თავისი ფსიქოლოგიური ძირები. მე უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, ვარ ფსიქოლოგი და ამიტომაც ვეცდები ამ საკითხს წმინდა ფსიქოლოგიური და სოციალური რაკურსიდან შევხედო. უპირველეს ყოვლისა უნდა ვისაუბროთ ქალზე როგორც პიროვნებაზე და როგორც სოციუმის საზოგადოების წევრზე. როგორც პიროვნებას, ქალს გააჩნია არჩევანის თავისუფლება, მას აქვს არჩევანის უფლება, მას აქვს უფლება ღვთისგანბოძებული აირჩიოს თავისი გზა, აირჩიოს თავისი გეზი და ის ასევე როგორც სოციუმის წევრი, როგორც საზოგადოების წევრი, ვალდებულიც არის იყოს აქტიური საზოგადოებასთან მიმართებაში, იპოვოს თავისი ადგილი, თავისი როლი, დაემკვიდროს თავისი თავი. ანუ სხვა სიტყვებით, რომ ვთქვათ, მოახდინოს თვითრეალიზება, თავისი პიროვნული თვითრეალიზება პიროვნულ და სოციალურ დონეზე. და მე-19 საუკუნეში ძალიან ნათელი და ცხადი გახდა, რომ აი ამ თვითრეალიზების პროცესში არსებობს გარკვეული ბლოკები, გარკვეული დაბრკოლებები, წინააღმდეგობები, რომლებიც ქალს ხელს უშლიან ამ პროცესში. და ამიტომაც გაჩნდა ძალიან სერიოზული მოძრაობა
რომელმაც შემდგომ მეოცე საუკუნეში კიდევ ახალი გაქანება მიიღო, ასე ვთქვათ, და დღეს რა თქმა უნდა ქალს აქვს მოპოვებული სრული უფლება იყოს თვითრეალიზებული როგორც პიროვნება და როგორც სოციუმის წევრი. Და რა თქმა უნდა, ისიც აი თქვენ რომ გისმედით ახლა გამახსენდა აქ წამოღებული მაქვს უწმინდეს ის რამდენიმე სიტყვა ქალთან დაკავშირებით და ერთ-ერთი არის სწორედ ასეთი. ქალი თავის თავს დედობის პირველ საწყისიდან წარმომდინარე წარმოიდგენს. წყარო ცხოვრებისა, მას ვერ დაიმონებ, ვერ დაამცირებ, რადგან ბუნებრივი თანდაყოლილი სიმდაბლე აქვს მიმატლებული. მისი მორჩილება ნებაყოფლობითია. მისი თავისუფალი ნების გამოხატულებაა. ზუსტად. ანუ თავისუფალი ნების გამოხატულება ყოფილა ეხლა ის თქვენ რაზეც ბრძანებდით და თუ ეს სწორად არის მართლაც გამოვლენილი. თქვენ იცით და ალბათ ახლა ჩვენი ყველა ჩვენგანისათვის ცნობილია, რომ ნებისმიერი მოძრაობა თავდაპირველად იწყებოდა რაღაცა მართლაც ძალიან სერიოზული პრობლემის გამო და შემდეგ არაერთხელ ყოფილა, რომ იღებდა რომელიმე განშტოებაში ის არასწორ ფორმებს, თქვენს და მეთანხმებით, რომ აი ამ ფემინისტურმა მოძრაობებმა შემდეგ რაღაცა კუთხით მიიღო მართლაც არასწორი ფორმები, რომელსაც ცხადი ეკლესია თავისთავად უპირისპირდება, მაგრამ ამასთანავე რაღაცა მიმართულების სწორად წარიმართა და რაღაც არავინ არ უნდა იფიქროს, რომ აი ამ სწორად წარმართულ მოძრაობას როდესმე ეკლესია დაუპირისპირდება. მე უფრო თქვენ მოგმართავთ ახლა და მინდა რომ კითხვა კი არ დავსვა, აი ერთი პატარა მონაკვეთი წავიკითხო ყველასთვის მაყურებლისთვის წმინდა იოანე ოქროპირის ქადაგებიდან და შემდეგ აი თქვენი აზრიც შევიტყოთ ამის შესახებ. წმინდა იოანე ოქროპირი შესაქმნის განმარტებისას, როდესაც იგი ქალისა და მამაკაცის, უფრო სწორად ქალის შექმნის შესახებ გვესაუბრება, ამბობს: ადამს არ გამოუჩნდა შენზე მისი შესაფერისი, გვაუწყებს მოსე წინასწარმეტყველი. რითაც სურჩა გვაგონოს, რომ უნდა გაჩნდეს ადამის მსგავსი, მისი ბუნების მქონე, მისი ღირსი მასზე არაფრით ნაკლები. სწორედ ამიტომაც ამბობს ასეთ სიტყვებს. ანუ ქალი ყოფილა ადამის ღირსი და მასზე არაფრით ნაკლები. ამას ამბობს მეოთხე საუკუნის წმინდა მამა. აქედან გამომდინარე, როგორ უნდა წარმოვიდგინოთ ქალის როლი და რას გულისხმობს ის, რომ ის არის კაცის შემწე, რომ ვთქვათ, ოჯახში ქალი არის მორჩილი მამაკაცის, მაგრამ ამავე დროს ის არის დამოუკიდებლად არჩევანის მიმღები ადამიანი და მას არანაირად არ შეიძლება წარმოვიდგინოთ და არანაირად არ შეიძლება წარმოვიდგინოთ ის დამონებულ მდგომარეობაში. მოდით, ასე ვთქვათ, საერთოდ ამ თემაზე როცა ვსაუბრობთ, ნებისმიერ ადამიანს თავის პოზიციას აყალიბებს არა მარტო იმიდან, რა უსწავლია, რა ინფორმაცია გააჩნია ამის შესახებ, არამედ მისი მენტალობა, მისი მსოფლმხედველობა ეხმარება ამაში, ის ღირებულებათა სისტემა, რომელშიც ის მკვიდრობს, რა. და აქედან გამომდინარე, როცა ვსაუბრობთ ქალის როლზე, ალბათ მე ბუნებრივია ყოველ შემთხვევაში მე ამას განვიხილავ ქრისტიანული პოზიციიდან. აი, ფსიქოლოგი რაღაც თავის პოზიციიდან, სამართალმცოდნე თავის პოზიციიდან და შესაბამისად ახლა ქალი, რაც არ უნდა ქალს თანასწორობა მოუნდეს, ისტორია შესაქმესი გვამცნობს, რომ ღმერთმა შექმნა მამაკაცი. ანუ ყოველივე შემოქმედების გვირგვინი არის მამაკაცი, ღვთაებრივი შემოქმედების. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ადამიანს ყველაფერი აქვს, მან მაინც მოიწყინა. და აი, ღმერთი ქმნის დედაკაც შეუქმნის მას, როგორც შემწეს, როგორც დამხმარეს და სხვათაშორის ასეთი განმარტებაც არის, აი ძველი აღთქმის განმარტებებში ესეთი აზრიც, რომ იმასაც კი სიმბოლური დატვირთვა აქვს, რატომ სწორედ ნეკნისაგან, ნეკნი რომელიც გულს არის გადაფარებული, კერდია და რაღაც სხვა ურთიერთობები ყალიბდება ქალსა და მამაკაც შორის და რა თქმა უნდა, რომ ამ შემთხვევაში თვითონ ქალი სახელი, რა ქვია ქალს, პირველ ქალს, ევა, ევა ებრაულად სიცოცხლეს ნიშნავს. აი როლი, ქალის როლი საზოგადოების ცხოვრებაში, თუმცა მამაკაცის ცხოვრებაში სიცოცხლის მომტანი არის. და აქედან გამომდინარე სწორედ ის როლიც, რასაც დედობა ქვია, უმთავრესი ქალისა. როდესაც ქალი აი დედობაში პოულობს თავის უმთავრეს მისიას, მისთვის შედარებით მარტივად ვითარდება სხვა საკითხები. თუმცა მარტო ქალზე არ არის დამოკიდებული მისი როლის განხორციელება, რამდენად მას მიეცემა საშუალება, რამდენად ამას აღიქვამს თვითონ მამაკაცი. აქ უკვე ალბათ სხვა სფეროში შევდივართ უკვე. კი, ვამბობ მე, ვახსენე ახლა ქრისტიანული ღირებულებები, ბიბლიური სწავლება, მაგრამ აი თუნდაც ავიღოთ დღევანდელ დღეს, ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, ჩვენ სანარი საზოგადოება, რომელიც
აღიარებით, რაღაც 90%-ზე მეტი თავის თავს რაღაც ეკლესიასთან ახლოს აყენებს, ხარს უჭერს, აიგივებს, მაგრამ ეს 90% ხელმძღვანელობს ქრისტიანული ღირებულებებით ცხოვრებაში. აი შეკითხვა რა შეჩდება. ანუ კრიტერიუმები როგორია მისი? იმიტომ რომ თავისთავად ცხადია, აი აქ უკვე ჩვენ შევდივართ იმ სფეროში, რასაც ქალის და მამაკაცის ურთიერთობა ქვია, რასაც ქალის როლის აღიარება ქვია. და არანაირ საფუძველს არ გვაძლევს ჩვენ წმინდა წერილი, ძველი აღთქმა იქნება თუ ახალი აღთქმა, რომ ქალი არის კაცის მონა. და ქალი არის რაღაც უუფლებო არსება. პირიქით ჩვენ ვხედავთ ქალის როლს თვითონ ბიბლიაშიც, საკმაოდ სერიოზულად. თუ ახალ აღთქმაში გადმოვინაცვლებთ, მაშინ როდესაც აი უფლის ჯვარცმა მოხდა, სწორედ ქალები იყვნენ მის გვერდი, დედები იყვნენ, რომელთაც არ მიატოვეს მაშინ, როცა თუნდაც პეტრე მოციქული ამბობს, რომ მე არ ვიცი ვინ არის იესო ქრისტე. და აქ შეკითხვაც ისმის, ახლა აი აქ შემოდის მეორე შეკითხვა, არის ქალი ის, ვისაც ჩვენ ვეძახით სუსტის კესის წარმომადგენელს? ალბათ კიდეც არის და არც არის. შეიძლება ხანმოკლე ერთჯერადი ტვირთზიდვის თვალსაზრისით მამაკაცი ძლიერი არსებაა, მაგრამ ხანგრძლივი ტვირთზიდვის უნარით ქალს ვერ შეედრევ მამაკაცი, ახლოსაც ვერ მივა ალბათ. თუმცა საჭიროა რაღაც ურთიერთ აღიარება და მიღება. იგივე წმინდა წერილით დაგვასწავლის ჩვენ, რომ კაცი ისე უნდა ზრუნავდეს საკუთარ მეუღლეზე, როგორც საკუთარ სხეულზე ზრუნავს. აქ პირდაპირ გვაჩვენებს რა ურთიერთობაა და რა ადგილი შეიძლება ჰქონდეს ქალს ცხოვრებაში. საზოგადოებაზე რასაც უნდა ფართოდ ვისაუბროთ, გავშალოთ ეს, მთლიანობაში მეც ეს ურთიერთობა დადის ქალისა და მამაკაცის ურთიერთობამდე, რომელიც აი საზოგადოების ფორმატში ყალიბდება როგორც ოჯახი, როგორც საფუძველი საზოგადოებისაც და სახელმწიფოებრიობისაც, არა? თავისთავად ცხადია, აქედან შემდგომ უკვე ეს ურთიერთობა რეალური ურთიერთობა და არა დეკლარირებული. აი რეკლება უკვე შვილების თაობაში. მათი შვილების თაობაში და ილექება და მეორე ძალიან ძნელი ხდება ამის განდევნა. შეიძლება ზოგიერთ სასულიერო პირისგანაც კი მოვისინოთ და უშოთ ისეთი პოზიცია, რომელიც ქალის როლს ცოტა არამართებულად განმარტავს. მაგრამ მე მინდა გითხრათ, ასეთი შემთხვევები შეიძლება არსებობს და ალბათ არსებობს, მაგრამ ჩვენ ნუაურებთ ერთმანეთში კერძო პირის პოზიციას, მის აზრს როგორც მოქალაქისა და ეკლესიის სწავლებას. რა თქმა უნდა, ყოველი სასულიერო მოვალეა, რომ ეკლესიის სწავლება გადაცეს, სახარებისეული სწავლება იქადაგოს, მაგრამ ალბათ სისუსტეებისგან არც არის თავისუფალი და შეიძლება რაღაც არასწორი პოზიცია გამოიპაროს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ამისი არ შეიძლება აი მიწოდება საზოგადოების როგორც ეკლესიის აზრისა. ისე როგორც აი სულ ცოტა ხნის წარსულში რაღაც ძალიან ჩემთვის გაუგებრად აქტიური მსჯელობის საგანი გახდა ის ეპიზოდი, როდესაც პატრიარქმა ქადაგებაში ახსენა, რომ ქმარმა ცოლმა ქმარს ფეხი უნდა დაბანოს. და რამდენიც კიდე არის შემთხვევები, როცა ქმარიბანს ცოლს ფეხს, მაგრამ ეს არ შეურაცხყოფს მას. აქ საუბარი მაინც არის იმ ურთიერთპატივისცემაზე, იმ სიყვარულზე, რომელიც აუცილებელია ამ ორი ადამიანის ცხოვრებაში, რომლის გარეშე ჯანმრთელი საზოგადოება ვერ იარსებებს ალბათ. მაგრამ თუ საუბარია იერარქიაზე და პირველ მეორეობაზე, რა თქმა უნდა, კი მამაკაცი არის ოჯახის თავი. კაცი არის თავი ცოლისა თვისა, მაგრამ ყველაფერს გაგება ჭირდება, ამისთვის არის საჭირო თუნდაც წმინდა წერილის წაკითხვა და არა მარტო წაკითხვა, არამედ იგივე ქადაგების მოსმენაც. ამის გაგებაში ძალიან გეხმარება ლოცვა სხვათა შორის. ლოცვა, რომელიც უბრალოდ ადამიანის გულს, გონებას ათბობს, ყინულს ალღობს და უფრო მეტად შედის ეს ყველაფერი შენში, შენ ცნობიერებაში, იმისაც, რომ დამოკიდებულება ჩამოაყალიბო და სწორად ახსნა. ქალის როლი საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, შეუცვლელია. ანომალია, როცა კაცი სტილობს ქალის როლი იტვირთოს და მის ნაცვლად გააჩინოს ბავშვი. რატომ ამაზე არ ვსაუბრობთ ხოლმე? მაგრამ ვსაუბრობთ სხვა რამეზე, რა? როგორც ჩანს, ვსაუბრობთ იმ პრობლემებზე, რაც მეტად გვაწუხებს. ესეც არის ასახვა ჩვენი სულიერი მდგომარეობისა საზოგადოებაში. და ბოლოს აი ჩემ ამწუთას ამას დავასრულებ ახლა ჩემ სიტყვას, რომ ყველა პრობლემას მოევლება აბსოლუტურად, თუ ჩვენ შევძლებთ და მოვახერხებთ, რომ ჩვენი სარწმუნოება, ჩვენი შესამოსელის მსგავსად კი არ იყოს ჩვენთვის.
холо декларациისათვის, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ, ჩვენ მართლმადიდებლები ვართ და ეს არის ყველაფერი და ამაშია ჩვენი გადარჩენა. Ара ამას თქმა არ უნდა, ამაზე უნდა მეტყოლებდეს ჩვენი ცხოვრების წესი. ის ურთიერთ პატივისცემა, რაც ხალხსა და მამაკაც შორის უნდა იყოს, ის სულიერი გარემო, რაც ოჯახში უნდა სუფევდეს და აი ეს ყველაფერი თუ იქ იქნება, ის თავისთავად გადმოვა საზოგადოებაში. Და ცხოვრება ბევრად უფრო ლამაზი და ბევრად უკეთესი იქნება. Მე ყმა და ვარ ამაში დარწმუნებული. დედაო, ეხლა თქვენ მოგმართავთ კითხვით. Უკვე არაერთს გზის გაიჟღერა ჩვენს პრესაში, ალბათ თქვენი ნაკლებად იცით ამის შესახებ, რაღაც საერო პრესაში. Ამ ქადაგებას, პატრიარქის ხსენებულ ქადაგებას, მე უფრო მახსენა ეხლა, მოყვა ძალიან დიდი აჟიოტაჟი. Და იყო ლაპარაკი იმაზე, რომ აი ეკლესია ქალს წარმოადგენს დაჩაგრულად, რომელსაც არ აქვს პიროვნული ნება, რომელსაც არ შეუძლია პიროვნული ნება განახორციელოს. თქვენ როგორც მონაზონია, რას ფიქრობთ ამაზე? Მე არასდროს არ შემხვედრია ესეთი რამ, რომ შემემჩნიოს სადმე, რომ ქალის უფლებები არის შელახული. ეკლესიაში ნამდვილად არ შემხვედრია. რა დასაცავი რა გვაქვს, ვერ ვხვდები, მაგრამ ნუ ეს რეაქციაც ძალიან უცნაური იყო ჩემთვის. იმიტომ რომ შეიძლება მათ გაიგეს პირდაპირ მნიშვნელობით ეს და დღეს დღეობით ეს ტრადიცია არ არის უბრალოდ რო ფეხი დაბანოს ვინმე ვინმეს ქალაქში ყოველ შემთხვევაში, რაც სამწუხაროა ალბათ. მაგრამ თავისთავად რაც არის დამოკიდებულება ქალი რას უნდა აკეთებდეს ოჯახში და კაცი რაც უნდა აკეთებდეს ოჯახში, ეს ერთი წინადადება ამას ძალიან კარგად გამოხატავს. Და თუ ადამიანი კეთილგანწყობილია და აინტერესებს რას ამბობს პატრიარქი და რას ეუბნება, ის მიხვდება, რომ პატრიარქი ეუბნება ქალს, რომ შენ უნდა ქალის როლი შეასრულო სახლში. Და მე მაინც მეჩვენება, რომ ქალის როლი სახლში უფრო მეტია ვიდრე კაცის. კაცი თავია, მაგრამ ქალმა უნდა შეძლოს რაღაცა მშვიდობის დამყარება სახლში. თუნდაც კაცი რომ მძიმეთ არის იმის რაღაცა ნეიტრალიზაცია და ის რომ მძიმეთ მოვა გარედან და გარეთ უმძიმს კაცს გასაგებია, ვთქვათ შეძლოს რომ სიხარული დაახვედროს, რაღაცა ნუგეში მისცეს. ამას ძალიან დიდი შრომა ჭირდება. ჩემთვის ეს ქალის როლი ესეთია, რომ თითქოს უამრავი სიმძიმეა ოჯახში და ყველა შხამი ამ ქალმა თვითონ უნდა მიიღოს, მოინელოს და გააქროს რაღაცნაირად ოჯახში და დაამყაროს მშვიდობა. კი, ხშირ შემთხვევაში არის, რომ აი კაცი არ არის თავის სიმახლეზე და თითქოს ამით ქალი დაჩაგრულია, მაგრამ ქალს ალბათ შეუძლია ის კი არა, რომ კაცის ფუნქციები აიღოს, როცა კაცი რაღაცას არ აკეთებს. მიახმაროს ამ კაცს, რომ იმ კაცმა თავის ფუნქციები აიღოს. იმიტომ რომ არ შეიძლება კაცი კაცია და ქალი ფსიქოლოგიურადაც ალბათ სხვადასხვა ბუნების არიან, ხო? ჯერ ერთი მე მინდა ჩემი ასე თქვა ციხარული გამოხატო იმის გამო, რომ ჩვენი შეხედვა არის მულტირაკურსული. ანუ არის განსხვავებული შეხედულებები წარმოდგენილი და ძალიან კარგია. აი რასაც ხა დედაო ხადაგებდა, ასე თქვა, საუბრობდა რაზეც უფრო სწორედ. აქ არის ფაქტი, რომ ლაპარაკი სტანდარტულ პატრიარქალურ მოდელზე, სადაც სოციალური როლები ქალის და მამაკაცის არის ძალიან კაფიოთ და მკვეთრად გადანაწილებული და მათ შორის არის ძალიან მკვეთრი დიფერენცირება. აი ისე რომ ვთქვათ ძალიან ლაკონურად, მე მგონი ლაკონიკის მომხრები ვართ ყველანი, ქალი სახლში, კაცი გარეთ, ვთქვათ, ხო? Ну აი კაცი მონადირე, აი ძალიან არქაული მოდელი რომ გამოვიყენოთ და ქალი კერის მფარველი, ასე ვთქვათ, არა? რა თქმა უნდა, ეს მოდელი საუკუნეების მანძილზე, ხო შეიძლება 1000-წლეულების მანძილზეც მუშაობდა, რომ ქალი მოღვაწეობდა სახლში, იყო, ასე ვთქვათ, კერის მფარველი, შვილების აღმზრდელი, არჩეულებრივი სოციალური როლია. და მამაკაცი იყო გარეთ, მაგრამ დღეს რეალურად ეს ასე აღარ არის. ასეთი მკვეთრი გადანაწილება სოციალური როლების აღარ ხდება. ხო შეიძლება ფემინისტური მოძრაობაც, იცით, ესეც მულტირაკურსული ხედვის ობიექტია. შეიძლება გაიგო როგორც რაღაცა ნორმების მსხრევის, ასე ვთქვათ, მექანიზმი და შეიძლება გაიგო როგორც ახალი უფრო ჰუმანური ნორმების დამკვიდრების მცდელობაც. გაჩენ როგორ შეხედავ. იმიტომ რომ ქალებმა ჩათვალეს და არ მარტო ქალებმა, არამედ მამაკაცებმა, სხვათა შორის ამ მოძრაობას მამაკაცებიც ედგნენ სათავეში. ჩათვალეს, რომ ეს არ არის დემოკრატიული მიდგომა ადამიანის მიმართ. როდესაც ვთქვათ, ერთ ადამიანს გაამწესებ მხოლოდ ერთ, ასე ვთქვათ, სამოღვაწეო სფეროში და მეორე ადამიანს მხოლოდ იმიტომ, რომ ის სხვა სქესის არ
წარმომადგენელია სხვა სფეროს მიაკუთვნებ, ხო? დღეს ასე აღარ არის, რომ ქალი აღმოჩნდა, რომ არა მარტო თქვა ოჯახში მოქმედებს წარმატებით, არამედ ოჯახს გარეთაც არის. ჩვენ ვიცით ბევრი წარმატებული ქალი, რომელიც თქვა არის, ну, არ ვიცი, მეცნიერი, ხელოვანი და არაფრით არ ჩამოვარდება მამაკაც. და მე მგონი, ეს მამაკაცი ღირსებაცაა, როდესაც ის აძლევს ქალს ამის ასე თქვა საშუალებას და უფლებას, არა? იგივე თქვა სახარება ბიბლია არსად ასე თქვა მკვეთრ მიჯნას არ ავლებს პირიქით, ის ძალიან მიმტევებულია ქალის მიმართ. მე ვერ ვხედავ ასე თქვა მიჯნას ძალიან მკვეთრს, რომ ქალს არ შეუძლია თავისი შემოქმედებითი უნარები გამოიყენოს. არსად იქ თქვა ტაბუ და აკრძალვა შემოქმედებასთან დაკავშირებით არ არის აღნიშნული, ხომ მართალია? ქალის უმთავრესი, რა თქმა უნდა, სოციალური მისია, მისი როლი არის დედობა, რა თქმა უნდა. მაგრამ თუ ქალს არ შეუძლია ამ მისიის შესრულება, წმინდა ბიოლოგიური და ანატომიური მიზეზებიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ არ ვერ აჩენს შვილს, არა? ან და ვთქვათ, ისე აეწყო მისი ცხოვრება, რომ ვერ მოხდა აი ამ არაჩვეულებრივი მისიის შესრულება. Мне არაფრით არ გულისხმობდი, რომ ქალი სახში უნდა იჯდეს და მამაკაცი. მე გულისხმობდი, რომ ფსიქოლოგიურად ქალი არის სხვანაირი პიროვნება და კაცი სხვანაირი. კაცს უფრო მაინც წინ აქვს გონება, წამოწეული და ქალს უფრო ემოცია. ქალს რო ქალი რო არის დედა და ეს დედობა შეუძლია, ეს სიმხელა საჩუქარია მისთვის, მაგრამ პოტენციალ შეიძლება ფიზიკურად შვილი არ ყავდეს, მაგრამ მასწავლებელი იყო და ეს დედობა იქ განახორციელო. შეიძლება მონაზონი იყო, შეიძლება რაღაც ნებისმიერი სხვა იურისტიც რო იყო და შვილიც არ ყავდეს, მაინც მოახერხო შენი დედური ბუნების გამოვლენა. ქალი ამ ბუნებას უნდა ავლენდეს და კაცი თავის ბუნებას უნდა ავლენდეს. მაგას ვიძახი მე თორე. შეიძლება ერთ სამშაბათ სახურში იმუშაონ და ქალი კიდევაც უფრო დირექტორი იყოს ვიღაცა და ქმარი იყოს მისი თანაშემწე, მაგრამ ეს არ ცვლის ოჯახში მათ იერარქიას. იმიტომ რომ ოჯახში კაცი უნდა იყოს თავი და ქალი უნდა იყოს მისი. თუმცა ალბათ დედა მარიამ ეს როგორი რაღაცა, იცით, საკმაოდ ინდივიდუალურია. არის ზოგადად რას ვაღიარებთ ჩვენ, რას გვასწავლის წმინდა წერილი, მაგრამ ამ პერსონებზე დამოკიდებული ადამიანებზე რანაირად შეავსებენ ერთმანეთს. თორე იგივე ის თავი არის კაცი ცოლისათვის. ეხლა ეს წმინდა იმ თვალ იმ გაგებით, რასაც აი მონურ მორჩილებას ეძახიან და უფლებას, ეს ასე არ არის. აქ არის აი შედან ქალი და მამაკაცი. პირველი სიტყვა მამაკაცის არის. გამიგეთ ეს, ანუ ვიღაცამ ხომ უნდა დაიწყოს პირველად რაღაცა თქვას, რაღაცა გააკეთა, მღვდელმთავრებში ავიღოთ ეხლა, ხო დავუშვათ. იერარქიის მაგალითს გაჩვენებთ. საზოგადოება იერარქიის გარეშე არ არსებობს. იერარქიის გარეშე არის ქაოსი. და აი ამ იერარქიაზე საუბარი პირველ მეორეობაზე, მაგრამ არა იმაზე, რომ იმას მეტი უფლებები აქვს, ამას ნაკლები. უბრალოდ როცა ის პირველია და ამაში შენ თავს დაჭაგულად აღიქვამ, აქ უკვე არასწორი მიდგომა აქვს. კი ბატონო, მაშინ ვერ იწყება ომი ოჯახში. მე რიცხება დაპირისპირო პიროვნებისთვის, აი ამ უფლებას ვინ მოიპოვებს, ვინს გამოიმარჯვებს? დიახ, სხვათაშორისი. თუ არა ირღვევა ოჯახები. ჩვენი ეპოქისთვის აი ეს მომენტი, რაც ახლა თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, სქესთაშორის ომი ძალიან არსებითია. და სხვათაშორისი ძალიან კარგად აისახა ჯერ კიდევ ლიტერატურაში მე-19 საუკუნის ბოლოს, როდესაც წინა პლანზე წამოვიდა ქალისა და მამაკაცის ურთიერთობის საკითხი და აღმოჩნდა, რომ ეს ყველაზე აქტუალური, ყველაზე მწვავე საკითხია, მე მგონი იურისტის დამეთანხმება ამაში დღეს ეს ფაქტია, რომ მთელი ბატალიები ასე ვთქვათ ექცევა ოჯახის ფარგლებში, ასე ვთქვათ, არა? აქვე დგება საკითხი, კი ბატონო, ჩვენ თუ ვთქვათ ქალს მივცემთ სრულ ასპარეს, ეს ხო არ არყევს ოჯახის, ასე ვთქვათ, სტრუქტურას, ხო არ არყევს იმ ტრადიციულ იერარქიას, რომელზეც იყო აგებული ოჯახი? ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, კი ბატონო. იგივე იბსენის ნორა, როდესაც პირველად დრამატურგის ისტორიაში თავის ქმარს იწვევს სასაუბროდ და ეუბნება, რომ იცი რა, ეგებ ჩვენ გადავხედოთ ჩვენ ურთიერთობებს. რითი მთავრდება ეს პიესა, რომ ნორა მიდის სახლიდან, ოჯახი ინგრევა? ეს ძალიან სერიოზული საკითხია და ამას რა თქმა უნდა აცნობიერებს ყველა ჩვენთაგანი, მიუხედავად თავისი პროფესიისა და თავისი საქმიანობისა, არა? მაგრამ იცით რა არის, მაინც თქვა ოჯახი, ოღონდ შენარჩუნდეს ოჯახი და ამას შეწიროს ვინმე სრულია თავისი პიროვნება, აი ეს რამდენად მისაღებია ჩვენთვის აი ეს მომენტი. რა თქმა უნდა, ეს არანაირად არ არის მისაღები. ამას არავინ ეჭქვეშ არ აყენებს. დიახ, თქვა ერთი რა, დომინანტი არის ის, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ოჯახი შენარჩუნდეს. რა თქმა უნდა, მაგრამ არის კონკრეტული შემთხვევები, როცა ხედავ ისეთ ვითარებას ოჯახში,
აი ესეთი ოჯახის არსებობას არ არსებობა ჯობდა. როცა ზიანს მეც აყენებენ თვითონ იმას თითქოს ვის გამოც ერთად არიან. არის ეს შემთხვევები, მაგრამ ეხლა ამერთეული შემთხვევების განზოგადება იმდენად რომ აი ეს რაღაც წესად შემოვიდა ყოველას რაღაც საზოგადო კანონად დაუდგინოთ, მე არ იქნება ალბათ, ხო რა? ზოგადად ოჯახი არის უმნიშვნელოვანესი ერთობა ორი ადამიანის და ფუნდამენტი საზოგადოების მოით ასე ვთქვათ. სოციალური ატომი. დამთავრდა, იქ არის, იქ იმადება ბავშვი, პირველ ცოდნას იღებულოს, პირველ სიტყვას, პირველ აი მისი ცნობიერება ნელ-ნელა იქ იხსნება რა, ნელ-ნელა ეზიერება სამყაროს და აი ცოდნას სამყაროს შესახებ და თავისთავად ცხადია, ამას მოფერება მოვლა ჭირდება და ძალიან კარგია ხალის აქტივობა. მე არ მესმის საერთოდ რატომ უნდა ჩაუკეტოთ ხალს რომ ის არ იყოს აქტიური, მაგრამ კიდერთხელ ვამბობ, ვინა უგრძალა ქალებს აქტივობა, მე არ ვიცი, მე მიჭირს ამისი თქმა. ალბათ პიროვნებაზეა თვითონ დამოკიდებული, თუ ქალი აქტიურია, მას ვერანაირად ვერ ჩაკეტავ. მართალია. ის მაინც გამოანათებს და თავის სათქმელს იტყვის, გამიგეთ და თქვათ რომ გინდა თუ რაი დავადგინოთ, რომ ქალები უნდა იყონ უფრო აქტიურები და პირდაპირ არის ესეთ შემთხვევები, რომ აი ამდენი პროცენტი უნდა იყოს ქალი და უშოთ ხელისუფლებაში ამდენი კაცი, ხელოვნებაში ამდენი. ეს არის აბსურდი სრული. რა თქმა უნდა. ეს არის იმ მონაცემ იმ ღვთაებრივი მადლიდან მომდინარე, რაც ადამიანში არსებობს და ის რა მიმართულებით განავითარებს თავის თავს, იმ ნიჭებს როგორ გაუკეთებს რეალიზაციას, რაც მას გააჩნია, ეს უკვე მასზეა დამოკიდებული. და რა თქმა უნდა, იმ გარემოზე, რომელსაც ზოგადად სახელმწიფო შექმნის. ალბათ აქ უფრო მეტი პირობა, მეტი აქცენტი უნდა გავაკეთოთ ერთის მხრივ იმაზე, რომ დაუშვათ, აი ქალის როლი რანაირად ესმის ზოგადად სახელმწიფოს და საკანონმდებლო დონეზე რანაირად ქმნის პირობებს იმისაც, რომ ქალს არათუ ვალდებული იყოს, არამედ ქალს საშუალება ქონდეს, რომ თავისთავის რეალიზაცია მოახდინოს. და თუ ეხლა ადამიანს ქალი იქნება თუ კაცი, არა აქვს ის ძალა, შინაგანი ვერ პოულობს თავისთავის სხვადასხვა მიზეზების გამო, ამ პასუხისმგებლობის აღებას ვერ ახერხებს, თავისთავად ცხადდება, ვერ დაავალებ იმას და ვერ აიძულებ. ეს უფრო დიდი ძალადობა იქნება იმაზე. სამწუხარო ძალიან ხშირია მართლაც ოჯახში ძალადობის შემთხვევები, ნინო კონკრეტულად ამ საკითხს იკვლევს და მე მხოლოდ ერთს დავძენდი, რომ სამწუხაროდ აი ის რომ ვთქვათ ოჯახში ქალი ითმეს ძალადობას, ეს არის გაიგივებული ეკლესიის პოზიციასთან. ეტყობა გამომდინარე იქიდან, რომ ტრადიციულად ოჯახი უნდა იყოს მყარი, რომ არ არის სასიამოვნო ოჯახის დანგრევა, რა თქმა უნდა ამას მხარს უჭერს ეკლესია, მაგრამ წარმოუდგენელია აი აპრიორი ვიტყვი ამას, რომ ეკლესია მხარს უჭერდეს იმას, რომ რომელიმე წევრი ოჯახში იჩაგრებოდეს, რამდენად ხშირია ძალადობა ოჯახში და შემდეგ იქნება აი ამაზე ვისაუბროთ, თუ რით არის ეს ყველაფერი გამოწვეული. პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩემი მოწვევისთვის. ეს საკითხი რამდენიმე წელს წინ ძალიან ტაბუდადებული იყო და ამ საკითხზე თითქმის არავინ არ საუბრობდა და ძალიან ჭირდა ზოგადად ოჯახში ძალადობაზე გესაუბრა საქართველოში. თუმცა რამ წლების განმავლობაში ჩვენ ვცდილობთ საზოგადოებისთვის მიგვეტანა ის აზრი და ის ხმა, რომ ეს არ არის მხოლოდ ოჯახში მოსაგვარებელი საკითხი და ამას თქვათ რაღაც სხვა მიდგომა ჭირდება. როგორც აღვნიშნე ჩემს წინასაუბარში, 2006 წელს უკვე კანონი იქნა მიღებული ოჯახში ძალადობის ცხოვრთა დაცვისა და დახმარების შესახებ და იგი იცავს მსხვერპლს მოძალადისგან. მსხვერპლში არ იგულისხმება მხოლოდ ქალი, რა თქმა უნდა. მსხვერპლი შეიძლება იყოს ბავშვიც, შეიძლება იყოს მოხუციც, მამაკაციც და ასე შემდეგ. თუმცა სტატისტიკურად 98% ძალადობის მსხვერპლისა არიან ქალები. ჩვენთან ძალიან ხშირად მოგმართავენ მსგავსი სახის, მსგავსი ტიპის თქვათ შეკითხვებით, რომ ჭირდებათ მათ იურიდიული დახმარება, კონსულტაცია, სასამართლო წარმომადგენლობა და ძალიან ხშირად უწევთ ასეთ ხალხს ჩვენ კონსულტაციებს. გამომდინარე იქიდან, თქვათ რა სახის დახმარება ჭირდებათ, ჩვენ იმის მიხედვით შემდეგ ვამისამართებთ თქვათ სხვა რასამთავრობო ორგანიზაციაში. თუ ხედავთ, რომ ასეთ ადამიანს ჭირდება ფსიქოლოგიური დახმარება, მაშინ თქვათ ვამისამართებთ ძალადობისგან დაცვის ეროვნულ ქსელში და ასე შემდეგ, რომლებიც უშუალოდ ამ კუთხით მუშაობენ. დღესდღეობით საქართველოში არსებობს უკვე თავშესაფრები
ხალხები, რომლებიც ოჯახის ძალადობის მსხვერპლებისთვის არის განკუთვნილი, არსებობს როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის ბაზაზე, ასევე სახელმწიფო დონეზე. ორი თავშესაფარი არის სახელმწიფო დონეზე, თბილისში ერთი და მეორე გორში და მინდა ვთქვა, რომ ძალიან ხშირი არის ესეთი შემთხვევები და ძალიან ბევრი მსხვერპლი ყავთ მათ და ამჟამადაც ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს იქ. ჩემი ორგანიზაციიდან გამოდინარე, შემიძლია ვთქვა, რომ 2006 წლიდან 2011 წლის ჩათვლით 4000-ზე მეტი კონსულტაცია არის გაცემული. ხოლო რაც შეეხება ოფიციალურ ინფორმაციას, 2011 წელს ჩვენ გამოვითხარით შინაგან საქმეთა სამინისტროდან ინფორმაცია და მივიღეთ ესეთი სტატისტიკა, რომ 134 შემაკავებელი ორდერი არის გამოცემული და 28 დამცავი ორდერი მხოლოდ თბილისში. ეს საკმაოდ ბევრია და საკმაოდ დიდი მაჩვენებელი არის. Da ეს კიდევ ერთხელ იმის მაჩვენებელი არის, რომ საზოგადოება გაიხსნა, საზოგადოება იცის, რომ არსებობს კანონი, რომელიც იცავს მათ უფლებებს და მათ აქვთ იმის საშუალება, რომ დაცული იქნენ და მიმართავენ დახმარებისთვის. Თუმცა მაინც იცით, როგორ არის, პირველივე ეტაპზე არავინ არ მოგმართავს. ეს უნდა იყოს ძალიან ხშირი განმეორებადი ხასიათის, რომ შემდეგ მოვიდეს და ვთქვათ, თავის პრობლემის შესახებ გვესაუბროს. მაინც რაღაც მომენტში უჭირთ კიდევ ამაზე საუბარი, თუმცა წინა წლებთან შედარებით, რა თქმა უნდა, უფრო გახსნილები არიან და უფრო ხშირად მოგმართავენ. როდესაც ლაპარაკობენ ძალადობაზე, ვთქვათ, ქმარი გამუდმებით ფიზიკურად ძალადობს ცოლს. მე არ მესმის ერთი რამ. Თუ ეს ძალადობა გამუდმებით ხორციელდება რაშუაში, აქ ოჯახური ძალადობა, ეს ხო უბრალოდ კრიმინალია. აი, რანაირად ხდება ოჯახის შენარჩუნება, სადაც რამდენჯერმე არაერთხელ ქმარი ხელს აღმართავს ცოლს, ვთქვათ. აი, ეს არის ძალიან საინტერესო ჩემთვის. ძალადობა ყოველთვის სამწუხაროდ თავს იჩენდა ოჯახში. დღესდღეობით უბრალოდ ეს ძალიან მწვავე პრობლემა არის აქცენტირებული და მოქცეული ყურადღების ფოკუსში. ძალიან საინტერესო კვლევა ჩატარდა ფსიქოლოგების მიერ რამდენიმე წლის წინ. ამ კვლევამ მოიცვა როგორც დედაქალაქი, ასევე რეგიონები და აღმოჩნდა საოცარი რამ. აღმოჩნდა, რომ არიან ქალები განსაკუთრებით რეგიონში, რომლებიც არიან სისტემატიურად ძალადობის ობიექტები, მაგრამ თავს მსხვერპლად არ აღიქვავენ. ეს იგი არ ხდება ობიექტივირება ამ ფაქტის და მისი ადეკვატური ინტერპრეტირება და შეფასება. ანუ ქალი მიიჩნევს ნორმად, როდესაც მას დამეთანხმებით ალბათ, როდესაც მას ფიზიკურად ეხებიან და ფიზიკურ და არა მარტო ფსიქოლოგიურ და სოციალურ ფიზიკურ შეურაცხყოფასაც კი ისინი ნორმის ფარგლებში აღიქვავენ. ამ შემთხვევაში ვერ აღიქვამენ, რომ ისინი არიან მსხვერპლები. ზუსტად, ეს არის კატასტროფული შედეგი. მათთვის ეს არის ნორმა. ანუ მათი ტრადიციიდან გამომდინარე, რომ ქალმა უნდა მოიწმინოს ოჯახისთვის, ბავშვებისთვის და ასე შემდეგ, ისინი ძალიან ხშირად ტრადიციული მიდგომა, ქალი როგორც მსხვერპლი არის. კი, არის. სამწუხაროდ ძალიან მსხვერპლად და ხშირად მოვისმინე ბოლო დროს და იცულებული ვარ დავიჯერო, რომ სადღაც ესეთი ტრადიცია არსებობს. ქალი როგორც მსხვერპლი, რომელმაც ყველაფერი უნდა აიტანოს, მოიწმინოს საუბრობთ მაპატიეთ ახლა თქვენ საუბრობთ აი მაქსიმუმ ავადმყოფობაზე მინიმუმ არ ვიცი რა საფრთხეზე აბსოლუტურად არანაირი ღირებულებების რა ინფორმაცია რომ ეს თურმე ესეთი გავცელებული ამბავი ყოფილა და თუ ეს არის გავცელებული ადამიანი თუ ფიქრობს ადამიანი რომ ესე იგი ამით ის აი ეს არის ეკლესიურობა რომ დაუშვათ აი ესეთი საშინელება ხდებოდეს და ეს როგორც ნორმა ისე იქნა საქმული, ეს არის აბსოლუტურად გაუკუმართებელი შეხედულება საერთოდ თვით ქრისტეზეც, თვით სხვადასხვა ის ქრისტიანულ ღირებულებებს და ელემენტარულად ადამიანურ ღირებულებებსაც რა. გეთახმებით. ზედ არა მარტო ვთქვათ ეს ყველაფერი უკავშირდება რელიგიურ ნორმებს, არამედ სოციალურ ნორმებსაც. მეთანხმებით ალბათ, იმიტომ რომ ოჯახი იმდენად მაღალ სოციალურ ღირებულებად მიიჩნევა, რომ მისი შენარჩუნების მიზნით ქალი თანახმა ფაქტობრივად ყველაფერს. და ის ყოველთვის ცდილობდა, რომ შიგნით ოჯახში ჩაეკლა ეს პრობლემა, არ გამოეტანა საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ საზოგადოების აზრი არ იცოდა, როგორ იქნებოდა ამასთან დაკავშირები და ამიტომ ცდილობდა, რომ ეს ოჯახში პიროვნულ პრობლემებთან არის პირველ რიგში დაკავშირებული. სოციალურ პრობლემებს გავცელებული ყოფილა მეორე, არა მარტო პიროვნულზე. საკმაოდ გავცელებული. ხო, ეხლა ვიღაც შეიძლება ფიქრობს, რომ თუ ის ოჯახში შემომტანა
ხანია და უშოთ ამიტომ მას შეუძლია დაჩაგროს სხვა ადამიანები. რა თქმა უნდა, მატერიალური მიზეზებიც აქვს, ამას ეს ოჯახის გარეთაც ხდება ეს ადამიანების სულთერთობაში, ადამიანის სულთერთობაში. რაც მსხვერპლი დამოკიდებული არის მოძალადზე და ეკონომიკურად, რაც მას ხელს უშლის ამ ოჯახიდან წამოსვლაში, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვქონია შემთხვევები, როდესაც ამ ქალბატონის საკუთარი ოჯახიც კი არიხებს მას უკან სახლში, იმიტომ რომ მას ეგრეთ წოდებული განათხოვარი სახელი აქვს და ის ოჯახში უკან მას ვერ მიიღებს. ანუ ესეთი შემთხვევებიც არის. არადეკვატურია, იმიტომ რომ აი იგივე პატრიარქი, რასაც ქადაგებდა და ჩვენასაც გულისხმობთ ოჯახში და ურთიერთობებში, აქ ლაპარაკი გამოდიხართ სახარებიდან, ლაპარაკი რაღაც ჰარმონიულ ურთიერთობებზე და უცებ ესეთი რაღაცა შემზარავი ფაქტები. შეიძლება რაღაცა ზღვარამდე ვიდრე მივა ეს ურთიერთობა, ხომ? ვიდრე მიაღწევს ეს პრობლემა, ეს დაძაბულობა, ეს მათი საქმეა. მაგრამ როდესაც ის უკვე ზიანს აყენებს უკვე სხვა ადამიანს, ამ შემთხვევაში შეიძლება უკვე ჩაერიო. ეს სხვა ადამიანი შეიძლება იყოს თუნდაც შვილი. რა თქმა უნდა. ეს სხვა ადამიანი შეიძლება იყოს უკვე საზოგადოების სხვა წევრები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ესეთ ორგანიზაციებს, ესეთ მოძრაობას, რომ ადამიანმა იცოდეს ბოლოს და ბოლოს თუ მართლაც აი ესეთ გაუსაძლის ენით აუწერელ ვითარებაში აღმოჩნდა, ვის მიმართოს. შეიძლება შემთხვევაში სწორედ არ მოითმენდა ერთი წამით მას რო კონდეს საშუალება თავის დაღწევის, მაგრამ ის ვერ ხედავს ამას და ბოლოს და ბოლოს თუ სხვა რაგზ აქვს და იჩაგრება. ეს უკვე სხვა კრიმინალია, მაგრამ აი ზოგჯერ მართლა ხდება ისე რომ არა იმიტომ არ მოდის პირიქი, ზოგჯერ აი წაღან ნინო ცამბობდა რომ თვითონ არის ქალი ოჯახში შემომტანი, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც არტოვებს ოჯახს. ალბათ ისევ აი ამ ჩამორჩენილი აზრების გამო და სხვათა შორის იმის გამოც რომ ზოგჯერ გონია რომ აი უყარს თავისი ქმარი და არ წამოვა იქიდან და მე წაღან ვიფიქრე ესეთი რამე რომ თუ კი ეს ადამიანი იმდენად ძლიერია, აი მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ეს ადამიანი ნამდვილად იმდენად ძლიერია, რომ აი რასაც ქვია ჭეშმარიტი ქრისტიანული სიყვარული თუ ყვარს ის თავისი ავადმყოფი ქმარი და გადაწყვეტა რომ ეს ადამიანი იტვირთოს თავის თავზე, ესეთი რაღაცას ხო შეიძლება მოხდეს დედაო რაღაც ვარიანტში, ხო? როდესაც ადამიანს იმდენად ის არის გაუჭერდა იმ კაც დროებით და მერე გამოსწორდეს ის. ხო შეიძლება, ხო? როდესაც სუფთა ქრისტიანულად უდგება საკითხს, ეს იშვიათად არის ალბათ. ნაკლებად ვიცნობ ასეთ ხალხს. მაგრამ შეიძლება იყოს შემთხვევა ასეთ. სხვებშეწირვა რა არის? ერთ-ერთი გამოვლინება სხვებს შეეწირვის, რასაც ახლა ჩვენ ფაქტობრივად იგივე ოჯახი თვითონ საზოგადოდ ოჯახიც მისი ბედნიერება, მის წარმატება გარკვეულად სხვებს ითხოვს. უბრალოდ ადამიანი სხვებად ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა რაღაცებს წირავს. წირავს თავის პირადი ინტერესებს, სხვის ინტერესების სასარგებლოდ. თავის თავისუფალ დროს სხვისი დაუშვათ წარმატების სასარგებლოდ, ხო? შეიძლება თავის ჯანმრთელობასაც კი და წმინდა ქრისტიანული თვალთახედვიდან თუ შევხედავთ, ჩვენ არათუ ამ შემთხვევებში ჩვენ ხედავთ თავისი რწმენის სასარგებლოდ ადამიანის სიცოცხლეს წირავს. ანუ მაშინ როცა ხდება ადამიანის საჯარო დასჯა მისი რელიგიური შეხედულებების გამო, ამ დროს გამოდის ათასობით ადამიანი და ამბობს მეც ქრისტიანი ვარ. ის მოწამეობაზე მიდის, ის ამაში ხედავს თავის რეალურ გადარჩენას. ეს უკვე წმინდა, ესე იგი სულიერ თემებზე ვსაუბრობდა. ოჯახი ერთ-ერთი მთავარი ღირებულება არის ამ წუთისოფელში ადამიანისათვის. და მე ვფიქრობ, რომ მარტო ხალი არ არის ადამიანები, მამაკაცებიც ეწერებიან სხვებად, არა? რა თქმა უნდა, გეჩვენოთ. უბრალოდ კიდე ერთხელ მინდა ეს ხაზი გავუსვათ. კი, რა თქმა უნდა, მოითხოვ სხვებად და უბრალოდ ეს მისი არჩევანია ისევ. მაგრამ არის რაღაცა საკითხი, ეს უკვე ძალიან კონკრეტული, ძალიან ინდივიდუალური შემთხვევები, როდესაც იქ უფრო როიტყან სამართალდამცავების ჩარევა უფრო საჭირო. ანუ იქ გეთანხმებით, თუმცა ფსიქოლოგებიც ერთვებიან ხოლმე, არის ოჯახური ფსიქოთერაპია, როგორც თანამედროვე ფსიქოთერაპიის ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც მუშაობს ოჯახზე, ანუ ცოლ ქმარზე. აი არის ეს ორგანიზაცია სახლი, სადაც მიდიან ზუსტად აი ამ ძალადობის მსხვერპლი ქალები ძირითადად, მაგრამ მუშაობა მიდის ხოლმე არა მხოლოდ მათთან, ქალებთან, არამედ მათ მეუღლეებთან. წყვილებში ხდება მუშაობა. ასე რომ არის ასეთი ფორმაც ურთიერთობის, არა მარტო ვთქვათ თქვენ ეხმარებით იურისტები ეს ადამიანებს, არამედ ფსიქოთერაპიას თავારે ეხმარება რელიგია. ანუ მსხვერპლი რომელიც მოდის ჩვენთან, მე დარწმუნებული ვარ, ყველას სჭირდება ფსიქოლოგიური დახმარება. იმ თავითვე, იმიტომ რომ ისინი იმდენად დათრგუნულები, იმდენად შეშინებულები არიან, რომ ამ სიტუაციიდან თავის დასაღწევად აუცილებლად ჭირდებათ მათ რეაბილიტაცია. და იმ ოჯახებში, სადაც არიან ბავშვები, ყველაზე მეტად ზიანდებიან ბავშვები, იმიტომ რომ ისინი უშუალოდ არიან თუ არ არიან ძალადობის მსხვერპლები, ისინი მაინც განიცდიან და არაპირდაპირი გზით ხდებიან უკვე მსხვერპლები. და მაინც
ძალიან ძალადობის ცხოვრება ისინიც ამ შემთხვევაში ფაქტობრივად კი ისეთი ქალოთნულ უსტა რაც შეეხება ფსიქოლოგის დახმარებას სხვათა შორის სამწუხაროდ ეხა არაერთგზის ვახსენებთ ჩვენ რომ საქართველოში ეკლესია აღორძინდა რაღაცა გარკვეული წყვეტის შემდეგ ეკლესიური ცხოვრების და შესაბამისად ბევრი რამ ჯერ კიდევ არ არის ისე მოწყობილი როგორც უნდა იყოს და აი კიდევ ვიცით რადგანაც ჩვენ ვლაპარაკობდით ქალის როლზე თანამედროვე საზოგადოებაში მე სწორედ ამის გამო მინდოდა დედა მარიამი დღეს მომეწვია ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ხალხრავალი მე მგონი მონასტრის წინამძღვარი და აი წარმოიდგინეთ აი აქ ამ კუთხით მინდა მივმართო დედაო ვიცით რაც შეეხება არჩევანს, როდის აკეთებს ადამიანი არჩევანს, როდის დგას ყველაფერი მის პიროვნულ ნებაზე და როდიდან იწყება უკვე მისი მორჩილება. ანუ მორჩილება არის უკვე თავისთავად არჩევანი. ის მორჩილებას, რომელზეც უწმინდესი ლაპარაკობდა, არის უკვე თავისთავად არჩევანი. ძალიან ბევრი ვიფიქრე რა არის ეს ოჯახი. და რა აი პავლე მოციქულს როგორ უწერია, რას ნიშნავს იყო თავი, რას ნიშნავს ცოლი უნდა იყოს მორჩილი. და ეს ყველაფერი ისე ჰარმონიულად არის დაწერილი და ისე კარგად და ნათლად არის, რომ შეუძლებელია ეს ყველაფერი თუ გაიგო ადამიანმა, ის მერე სხვანაირად მოუნდეს, რომ მოიქცეს. შეიძლება ფიზიკურად ვერ მოიქცეს, მაგრამ იმ არჩევანს აუცილებლად გააკეთებს, რომ მე ესე მინდა ცხოვრება. ესეთი ოჯახი მინდა, ესეთი მორჩილება მინდა. რაღაც მომენტში ყველანი ჩვენ, კაცებიც და ქალებიც, მაინც ვართ მორჩილებაში, ღმერთის მორჩილებაში. ხო, ამ ხრივ კაცი და ქალი ერთნაირია ზუსტად. ჩვენ უნდა ვუსმინოთ ღმერთს და ვაკეთ შევეცადოთ მისი ნებით ვიცხოვროთ. თუ კაცი ასე ცხოვრობს, მაშინ ის უკვე ოჯახში ხდება თავი. თუ ასე არ ცხოვრობს, მაშინ შეუძლებელი თავი ძნელად გახდება. ანუ ქალისთვისაც ძნელი იქნება მისი მორჩილება და ეს ყველაფერი ერთმანეთზე არის აწყობილი. მონასტერში ეს ყველაფერი ადვილია, იმიტომ რომ როდესაც შენ იგებ რომ ღმერთი არსებობს და იცი რომ ის მორჩილებაში უნდა იყო, თუ გადაწყვიტე მონასტერში წასვლა, მაშინ იქ უკვე პირდაპირ ღმერთს ემორჩილები, ასე ვთქვათ. მაგრამ მე არ ვიცი რამდენად ადვილია, როდესაც თავი ყავს ადამიანს, რომელიც ღმერთს არ ემორჩილება და შენ მერე იმას დაემორჩილო. აი ეს ცოტა რთული საკითხია. კარგად დასმული კითხვა. ხო, ხო, ადამიანზე. მე მოდელ თავარი ვარ, კი, იერარქი, მაღალი იერარქი ითქმის ახლა ჩემ მდგომარეობის ადამიანზე, მაგრამ მეც აღსაერებას ვამბობ და მეც მყავს ჩემი მოძღვარი, რომელიც შეიძლება სულაც არ იყოს, არა თუ მღვდელმთავარი, მღვდელი შეიძლება არ იყოს და ბერი იყოს უბრალო. და მიგეთ, ანუ მაინც ადამიანზე გადის ეს, ვიცით? ხო, ოღონდ ის ადამიანი, ვინც მონასტერში არის წინამძღვარი, ის ნამდვილად იცი რომ ღვთისკენ მიდის და მისი არჩევანიც იგივე არჩევანია, რაც შენი არჩევანი, რაც აუცილებელი უნდა იყოს ოჯახშიც. ანუ ის ოჯახიც უნდა იყოს ერთი სულით მცხოვრები ოჯახი, ერთი მიმართულებით მოსიარულე, რომ იქ იყოს ნორმალური დამოკიდებულება. მონასტერში ეს ნორმალური ხდება ამის გამო და უამრავი სხვადასხვა სოციალური წარმოშობის, სხვადასხვა ხასიათის, სხვადასხვა სიმძიმის ადამიანი ერთად ახერხებს ცხოვრებას სწორედ ამ საერთო ღირებულებების ხარჯზე. რადგანაც უკვე ერში ეს ღირებულებები არის მთლიანად მოშლილი, ამიტომ ეს ოჯახები გახდა პრობლემა. ალბათ ადრე, როდესაც საზოგადოება უფრო მეტად მორწმუნე იყო, ეს პრობლემაც არ იქნებოდა. და აი ეს მინდოდა მე თქვა, რა ჩემთვის შემაძრწუნებელი ფაქტი. თუმცა მე თვითონაც ვიცი, უამრავი ქალი მოდიოდა ჩემთან და იძახდა, რომ აი ქმარი მცემს და ესე ხდება და მე თვითონ ვმალავდი ხოლმე იმ ქმარებისგან მერე, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს მაინც ანომალია და იშვიათი შემთხვევები და თუ ეს ძალიან ხშირია, მაშინ დიდი პრობლემაა. ძალიან სასიამოვნო და საინტერესო იყო საუბარი, რომელიც დღეს წარიმართა. მე მგონი მკვეთრი დაპირისპირება არც ყოფილა და დაახლოებით ყველანი ერთსა და იმავეს ფიქრობთ. მე ასე მგონია. იცით, აი გუშინ მკითხულობდი სპეციალურად უწმინდესის ქადაგებებს და რამდენიმე ამონარიდი მინდა წაგიკითხოთ. ერთი არის ესეთი: თუ ყოველი ქართველი ქალი აღიქვამს თავის თავს როგორც ერის დედას, მისი ერთადერთი მიზანი გახდება ერისთვის მოღვაწეობა. ამ მოღვაწეობის ასპარეზი შვილების აღზრდა და ოჯახია. და აი როგორც ეღან დედა მარიამმა აღნიშნა, აქ მართლაც შეიძლება ადამიანს არ ქონდეს ოჯახი, აქ ალბათ კიდევ უფრო ფართედ უნდა გავიგოთ ეს ყველაფერი. კიდევ ერთი: დღეს ქალი მრავალმხრივაა დატვირთული. აი ეს საკითხი თქვენ წამოჭერით ქაბატონ რუსთან წეღან. დღეს ქალი მრავალმხრივაა დატვირთული, მუშაობს, უკავია საპასუხისმგებლო თანამდებობები. ეს მისასალმებელია.
უწმიდესი თulis ნამდვილადაც იმიტომ რომ ნამდვილად იყო პრობლემა იმის რომ იყო ნაწილი საზოგადოების რომელიც ამბობდა რომ თითქოს და ქალის ჩაგვრა ეს ბიბლიიდან მომდინარეობს და წმინდა წერილი გვასწავლის ამას და ეს რა თქმა უნდა ამის გაკარწკლება ძალიან ადვილია მაგრამ იყო რაღაც ნაწილი რომელიც ამბობდა რომ არა ბიბლია კი ამას არ გვასწავლის მაგრამ აი დღეს ეკლესია ამას ხადაგებს ეხლა სწორედ ამის საპირისპიროდ ყვავდა მეფე იყო ქალი და ამას არავის არ გაუპროტესტებია ეს საქართველოში და კიდევ აი ერთი ამონარიდის მინდა დავასრულო პატრიარქის ამონარიდით იმიტომ რომ ძალიან მომეწონა რაღაც ისეთი მაღალმხატვრულის კი ეოდნა მაგრამ რაღაც ისეთი საინტერესოა და ლამაზი ნათქვამია მართლაც უყურებთ ძველ ფოტოსურათებს და ვხედავთ მაღალ შულს რომლის იქით იგრძნობა დაფარული აზრი ფართო ბავშვისებრ შუქჩამდგარ თვალებს სადანაც შინაგანი სისპეტაკე იმზირება მორც ღიმილს რომლისგანაც გული გინათდება ამ სახის გამომეტყველებაში არის რაღაც განუმეორებელი თვითმყოფადი ერთადერთი რასაც სახელი არ აქვს ამ სახეზე აღბეშტილია საკუთარი ღირსების შეგრძნების ნიჭი ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის კარგად ზანდებოდით დაგლოცთ კარგად დაგლოცთ